ხასვეთინახიდა შელმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებსა და სამშვიდობო ოპერაციებში დაღუპული ქართველი სამხედრო მოსამსახურების ხსოვნის პატივსაცემად თავდაცვის სამინისტროს ეზოში მემორიალი გახსნა. დაღუპულ გმირებს საქართველოს ჰიმნით მიაგეს პატივი. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თავდაცვის სამინისტროში, ისევე როგორც შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ბრიგადებში იყოს მემორიალი იმ ადამიანების, რომელთა გმირობის ამბავიც, რომელთა ქცევაც, რომელთა ცხოვრებაც უნდა მუდმივად გვახსოვდეს ყოველ დღე, როდესაც მომსახურებით ქვეყანას. სწორედ ამ ბიჭების დამსახურება არის ის, რომ დღეს შეიარაღებული ძალები ისეთი ძლიერია, როგორიც ის არის ამ ბიჭების დამსახურება და იმ მორალური მაგალითების დამსახურება არის, რომელიც მათ შექმნეს, რომ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები თავს ამაყად გრძნობენ. მემორიალი მიეძღვნა სამშობლოსათვის ბრძოლის ველზე დაცემულ გმირებს. არა აქვს მნიშვნელობა ეს საქართველოს ტერიტორიაზე თუ მის ფარგლებს გარეთ. ყოველი ჯარისკაცი, რომელიც ქვეყნისთვის იბრძვის, იმსახურებს, მსგავს მემორიალს. მემორიალი არის მათი სულების და ხსოვნის უკდავსაყოფად გახსნილი ტერიტორიაზე, თავდაცვის სამინისტროს ტერიტორიაზე მემორიალი. მსგავს მემორიალი არ ყოფილა და ამისთვის დღევანდელ ხელმძღვანელობას მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ.